დავიღალე უკვე, აღარაფერი აღარ მინდა, აღარაფერი აღარ მიხარია, ჩემ და ჭირად გავციმდი ეხლა. მარეხი გაამზადე საჭმელი და ნუ გაწუწუნებ მე, მithქვია. მე როგორ აღარ მინდა. აბა უყურე. როგორ აღარ მინდა. ხმა ჩაიწყვიტე, ჩემი გოგო მირეკავს, ერთი წუთი ვუპასუხო. ალო, ხო, თაკო. დაშვებით დე. არაფერს აი მიგზიანებს ვახვევთ. შენა? მე რაღაცა ვერა ვარ დე, კარგად. ხო და ხელი არაფერს დაადო, შენმა დედამთილმა გააკეთოს, თავს გაუფრთხილდი თაკო რა. ხო, იასნა დე, იასნა. არაფერს ხელი არ დაადო, გადმოდი ჩვენთან და აქ შეხვდი ახალ წელს, ერთად შევხვდეთ ნეტა შენა. ხო, წამოვალ ზურასაც ვეტყვი. რა იყო მარეხი, რა გაწუწუნებს, აკეთე? არაფერი, ვაკეთებ, ვაკეთებ. ვის ებღვირები შენ? არავის ვებღვირები. ნამდვილად? არა, მოგეჩვენა, მოგეჩვენა რას იდეიდა. მოკლედ გელოდებით დე რა, გადმოდით უეჭველი. ხო, იასნა დე, იასნა.